დედამიწის მოსახლეობის დაახლოებით 3.5 მილიარდი ადამიანი ინფიცირებულია სხვადასხვა სახეობის პარაზიტით. ამ არასასიამოვნო სტატისტიკიდან გამომდინარე, ჩვენს ორგანიზმში შეიძლება იმყოფებოდნენ პატარა არსებები, რომლებიც იკვებებიან იმით, რასაც ჩვენ მივირთმევთ. ამ დროს სასარგებლო ნივთიერებები ვერ აღწევს დანიშნულების ადგილს, შედეგად, მიუხედავად ერთი შეხედვით სრულფასოვანი კვებისა, გვაქვს არასაკმარისი ძალა და ენერგიის ნაკლებობა. პარაზიტების ზომები შეიძლება იყოს 0.2 მილიმეტრიდან რამდენიმე მეტრის ზომამდე. მათი რაოდენობა ორგანიზმში ზოგჯერ ათეულობითაა და შეიძლება რამდენიმე ათასიც კი. პარაზიტული ინფექციების სიმპტომები შეიძლება განსხვავდებოდეს მისი ტიპისა და ინფექციის სიმძიმის მიხედვით. საერთო სიმპტომებია: კუჭნაწლავის ფუნქციონირების დარღვევები, გულისრევის შეგრძნება, დიარეა ან ყაბზობა, მუცლის ტკივილი, სპაზმები და შებერილობა, წყლიანი დიარეა, ცხიმოვანი განავალი, წონის მომატება, ზოგჯერ პირიქით წონის კლება და ანემია, რომელიც გამოწვეულია პარაზიტების მიერ საკვები ნივთიერებების შეწოვის გამო. აგრეთვე კუნთებისა და სახსრების ტკივილი, დაღლილობა და სისუსტე, ზოგჯერ კანის პრობლემები, გამონაყარი და ქავილი. გთავაზობთ ანტიპარაზიტულ, ანტიჰელმინთურ უნივერსალურ საშუალებას ვორმვუდს, რომლის შემადგენლობაშიც შედის შავი კაკლის ფოთლები, აბზინდა და მიხაკი. ამ სამი უნიკალური მცენარის კომბინაცია ებრძვის ყველაზე გამძლე პარაზიტებს არა მხოლოდ ნაწლავებში, არამედ ღვიძლში, ფილტვებში და ლიმფურ კვანძებში, მათი მეშვეობით ასევე ეფექტურად იკურნება ვაგინალური კანდიდოზი. მცენარეთა აღნიშნული კომპლექსი წარმოადგენს ძლიერ და ეფექტურ საშუალებას ნებისმიერი პარაზიტის წინააღმდეგ საბრძოლველად. მათი მოქმედების მექანიზმი უფრო დაწვრილებით შეგიძლიათ იხილოთ ვიდეოს თანდართულ ტექსტში. პროდუქცია არის უმაღლესი ხარისხის. დამზადების და შეფუთვის ადგილი ამერიკის შეერთებული შტატები, წარმოებულია GMP-ს საერთაშორისო სტანდარტების დაცვით.